რა ესე ჩვენს უფროსებისგან ვსწავლობთ და წიგნებიდან ამ ნამდე გამონახვა მინდა. მომკლეს მშიერი. არ მოხვედით, ყველაფერი გაცივდა, თვალა ეჭაბე რაღაცი. სხვა გზა არ არის, მაგრამ მოსულიყავი და ჭამდი ხალხს, არა? მისვანიდა რომ იმიტომ რომ როგორც ვესაბძანა. აჰა. უფლის დიდების დავიძებთ. სადიდებელი საფეხურო პირველი რიგში როგორც ქართული ეს უფლის სადიდებელი არის იგივე სიყვარულის სადიდებელი საგრძელო. იმიტომ რომ თვითონ უფალი როგორც ამბობენ სიყვარულია და ჩემთვის ეს აი ამ მომენტში, აი ამ წუთში ორმაგად ორმხრივი მნიშვნელობის არის, იმიტომ რომ ჯერ და სიყვარულის საგრძელოს ვამბობ და მეორე და უსაყვარლესი ადამიანები თქვენი სახით აგერ ამყავს ცხოვრებაში პირველად. აი ეხლა ნუ გამაწიწყე. არა, კი არ გაწიწყებ რა, მართლა ასე არ არის. მართლა ბესო და აქ არის ჯერ გავა ჩემ გულს რაც არიელი და ბესოს იგი რო არ იყო ხსენებული. სურს და რასაც აქ რაც არის გაცი ამ რეგიონში ამიტომ თუნდაც არავინ არ თქვენზე უზრუნველყოფი ადამიანები მე ამ კუთხეში არ გამაშნევ. გაიხარე, გოთუს, გაიხარე. ამას მომო უფლის საგრძელო იყოს. უფალი ფარავდეთ ჩვენს ოჯახებს და საერთოდ ქართულ ოჯახებს, მართლმადიდებელ ოჯახებს. გაიხარე, აი ესე ჯანითა ღოლი დააშენა შენი ოჯახი, თან მიყვა ჩემი ოჯახი. რაღაცა პატარა ის რომ მოვიდა იქანი ბესო და.